დღეს მე მინდა გესაუბროთ აი softmax ფუნქციაზე და cross entropy შეცდომის შეფასებაზე. ეს არის ალბათ ყველაზე ხშირად გამოყენებადი ტერმინები, რომელიც შეგხვდებათ ნეირონული ქსელების ნებისმიერი სტატიის წაკითხვისას და ერთხელ ერთიც და მეორეც კარგად უნდა იყოს გარჩეული, რომ შემდგომისთვის აქ არ გქონდეს რამე სირთულე. ეს მხოლოდ ტექნიკური მომენტები არის. დაუშვათ, რომ გვაქვს ესეთი ამოცანა, ესე ნეირონული ქსელების ჩვეულებრივი ერთ-ერთი ამოცანა ავიღოთ. დაუშვათ, რომ გვინდა ნეირონული ქსელის საშუალებით ფერების ამოცნობა ვაწარმოოთ. თქვათ, გვაქვს სამი შემოსასვლელი, X1, X2 და X3, როგორც წესი წითელი, მწვანე და ლურჯის არხებიდან შემოდის ხოლმე ფერები და ნუ თქვათ ესეთი ისინი გვაქვს და გვაინტერესებს მიღებული ფერი რომელი არის და თქვათ გვინდა რომ სულ გქონდეს რამდენიმე კატეგორია. ეგ იგი ჩვენ არ გვინდა რომ ძალიან ბევრი ფერი გქონდეს, ადამიანი რამდენ ფერზეც საუბრობს ხოლმე, როგორც წესი იმდენი ფერი თქვათ გვინდა გქონდეს ამ ნეირონის გამოსასვლელიდან. აი RGB-ს არხებს თუ ჩამოუწერთ და ვთქვათ 1-დან 0-დან 10-მდე თუ ავიღებთ ვთქვათ ამ გრადაციას და არა 0-დან 255-მდე, როგორც მიღებულია ხოლმე, აი მიახლოებით ესეთი ფერები შეიძლება გქონდეს, ესე იგი პირველი კომპონენტი თუ იქნება დიდი და დანარჩენი ორი პატარა უფრო მოწითალო იქნება ვიდრე სხვა ფერი და ასე შემდეგ. აი ვთქვათ გვინდა ავაწყოთ ნეირონული ქსელი, რომელიც ამ სამუშაოს შეასრულებს. ახლა მოდი დავუსვათ ერთი შეკითხვა. როგორ უნდა მიგვანიშნოს ნეირონულმა ქსელმა ფერი? ამის გაკეთების ბევრნაირი გზა არსებობს და ჩვენ შესაბამისად ბევრნაირი ნეირონული ქსელი შეიძლება ავაწყოთ, რომელიც გამოსასვლელებზე ჩვენ მიგვახვედრებს რა ფერი გონია რომ არის, აი ამ სამი სიგნალი შემოსული მის შესასვლელებზე. რავი, ალბათ უფრო პროგრამის პირველ რიგში თავში მოუვიდო და მექანიზმი შემდეგნაირი. ყველა ფერს მივანიჭოთ გარკვეული კოდი და ეს კოდი გამოვიდეს ნეირონების გამოსასვლელიდან. თქვათ, მაგალითად, კოდი თუ იქნება, თქვათ, უნიკალური ყველა ფერს მივანიჭოთ და მაგალითად შეიძლება ფერის კოდი თუ იქნება, ვთქვათ, სამიანი ნეირონულმა ქსელმა უნდა გამოუშვას სამი როგორ აორობიტში. 1 1 1 არის, ხო თუ ეგ 7 1 1 არის 3, ხო? 2 1 1 1 1 კი, 1 1. კი ბატონო, აი თუ გვინდა 4, მაშინ შეიძლება გამოუშვას 1 0 0, ხო? ასეთი რაღაც. მაგრამ აღმოჩნდა, რომ კოდირების ესეთი სისტემა არ არის ეფექტური ნეირონულ ქსელებში. იყენებენ კოდირების უფრო სხვა სისტემას, განსაკუთრებით ისეთი შემთხვევებისთვის, როგორიც მაგალითიც ჩვენ აქ მოვიყვანეთ. ჩვენ ძალიან ბევრი პასუხი არ აგვაქვს, რაც უნდა ნეირონულმა ქსელმა შეგვატყობინოს. ამიტომ კოდირებას, ასე ჩვეულებრივად ორობით კოდირებას არ იყენებენ იქ. იყენებენ უფრო მარტივს და თქვენც ალბათ ახლა ინტუიციურად კარგად წარმოიდგენთ და მიხვდებით, რომ ეს კოდირება უფრო ადვილად განსახორციელებადი და სწავლებადიც იქნება ნეირონული ქსელებისთვის, კერძოდ როგორ კოდირებას. თუ გვინდა რომ თქვათ სიტყვაზე ნეირონულმა ქსელმა ხუთი სხვადასხვა პასუხი გაგვაგებინოს ჩვენ შემოსული ინფორმაციის საფუძველზე, მაშინ იღებენ გამოსასვლელ შრეში ხუთ ნეირონს და ასე ვთქვათ, თითო ნეირონი განპირობებული, ანუ მიბმულია თითო პასუხზე და ეს ნეირონი თუ იძლევა დიდ სიგნალს გამოსასვლელზე, ნიშნავს, რომ ამ ნეირონს გონია, რომ შესასვლელი ინფორმაცია არის მისი შესაბამისი. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს იდეალურ შემთხვევაში იქნება და პრაქტიკულად გამოსასვლელზე შეიძლება რამდენიმე ნეირონს, ასე ვთქვათ, მოეჩვენოს, რომ მისი შესაბამისი სიგნალი არის შესასვლელებზე. Ну, მეტნაკლებად, ზოგს მეტად შეიძლება ეს ეგონოს, ზოგს ნაკლებად. Ану, а ესეთი ქსელი გვექნება ჩვენ ფაქტობრივად აწყობილი. ეს არის ჩვენი შემოსასვლელი ფერი სამი არხისგან, რომელიც შედგება. შემდეგ არის ნეირონული ქსელი. აქ ნეირონულ ქსელს შეიძლება ბევრნაირი სტრუქტურა ქონდეს. დღეს
ამ ამოცანაში კონკრეტულ სტრუქტურას არ განვიხილავთ და გამოსასვლელი სიგნალები კონკრეტულად ჩვენი ამოცანისთვის უმჯობესია რომ იყოს შემდეგნაირი. პირველი ნეირონი მოდით მივაბათ, ანუ შეუსაბამოთ წითელ ფერს და პირველი ნეირონი თუ გამოსასვლელზე მომცემს დიდ სიგნალს ჩავთვალოთ რომ ესე იგი ამ ნეირონს გონია რომ შემოსასვლელი სიგნალი უფრო მეტად არის წითელი ვიდრე სხვა ფერის. და ასე შემდეგ სხვადასხვა ფერის სხვადასხვა ნეირონს შეუსაბამოთ. ეს ერთი უფრო არაეკონომიურია ნეირონების რაოდენობის თვალსაზრისით, ვიდრე იქნებოდა ორობითი კოდირება, ხო? მაგრამ თქვენ ატყობთ სასწავლებლად უფრო მარტივია ამ ნეირონს მხოლოდ თავისი საქმე აქვს გასაკეთებელი და სხვა კომბინაციებში ის პრაქტიკულად შეიძლება არც მონაწილეობდეს. უფრო სასწავლებლად და სწავლების ალგორითმის თვალსაზრისით ეს გაცილებით ეფექტურია და როგორც წესი აი ამას იყენებენ ხოლმე თუ რამე განსაკუთრებული და სხვანაირი შემთხვევა არ აქვს. და ნახეთ ახლა რა ხდება. თუ წითელმა ნეირონმა მოგცა დიდი სიგნალი, ნიშნავს რომ მეტი ალბათობით წითელია ჩვენი შესასვლელი ფერი. მაგრამ როგორც წესი, ახლა კიდე სხვა რაღაცასაც დაუფიქრდით. როგორც წესი ჩვენ სხვადასხვა ამოცანებში გვჭირდება ალბათობის განსაზღვრა. ანუ რა ალბათობით არის შემოსული სიგნალები წითელი ფერის შესაბამისი, რა ალბათობით არის ყვითელი ფერის შესაბამისი და ასე შემდეგ. და მოდით ერთი წამით ჩვენ გავიხსენოთ ჩვენი ნეირონები როგორ მუშაობს. ხო, ეს რაზეც ვილაპარაკეთ, ესე იგი წითელ ფერს შეესაბამება აი ეს კომბინაცია, ანუ პირველი ნეირონის ერთიანი და დანარჩენი ნეირონების ნოლები. ყავისფერს შეუსაბამოთ მეორე ნეირონი, ანუ მეორე ნეირონი იყო ყავისფერი იმ ნახაზზე და პირველი ნეირონი უნდა გამოვიდეს ნოლი, მეორედან ერთი და ასე შემდეგ. და მოდით გავიხსენოთ როგორ მუშაობს ეს ნეირონი და რამდენად შევძლებთ რომ ამ ნეირონს ზუსტად შესაბამისი ფერის ალბათობა ვათქმევინოთ. ეს ჩვენთვის არის უკვე კარგად ნაცნობი ნეირონი, ხო, ეს ბუნებრივი ნეირონია, ეს არის ხელოვნური ნეირონი და ფორმულა გახლავთ აი ესეთი ტიპის. ან ზოგიერთ შემთხვევაში ფორმულა შეიძლება იყოს უფრო ზოგადი ტიპის და ეს ფი მაგალითად კლასიკურად აი ამ სამი ფუნქციით არის წარმოდგენილი. პირველი ფუნქცია გახლავთ ეს სიგნუმი, რომელიც აი აქ გვაქვს დაწერილი, შემდეგ ლოგისტიკური ფუნქცია და ჰიპერბოლური ტანგენსის ფუნქცია. და ეს ფუნქციები როგორიც არ უნდა ავიღოთ, ჩამოთვლილი სამი იქნება თუ კიდევ სხვანაირი. ერთი რამე თითქმის ცხადია, რომ პირველი ნეირონი შეიძლება ფიქრობდეს სიტყვაზე და სიგნალს უშვებდეს 0.9-ს, იმიტომ რომ მას მოეჩვენოს, რომ ყველაფერი კარგადაა და ეს არის წითელი ფერის. მეორე ნეირონს შეიძლება მოეჩვენოს, რომ ეს არის ყავისფერი და მანაც შეიძლება გამოუშვას სიგნალი 0.9 ან ერთთან ძალიან მიახლოებული სიგნალი. და თქვენ ამას ატყობთ, რომ ჩვენ თუ ალბათობების ენაზე გვინდა საუბარი, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, იმიტომ რომ 0.9 შეიძლება იყოს ერთი სიგნალიც, მეორე სიგნალიც და სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს ყველა სიგნალი ძალიან დაბალი, ანუ ვერც ერთმა ნეირონმა შეიძლება ძალიან დიდი ალბათობით და საიმედოობით ვერ ამოიცნოს თავისი ფერი და ალბათობები, ანუ ყველა ნეირონის მიერ გამოცემული სიგნალი იყოს შეიძლება 0-თან ძალიან ახლოს. ანუ მათი ჯამი ერთი სტოლი იქნება თუ არა, ეს არავინ იცის. ნებისმიერი ესეთი ფუნქციის შემთხვევაში ჩვენ კიდე ძალიან კარგი იქნებოდა რომ ქონოდა ისეთი სქემა სადაც ზუსტად ალბათობები გამოვიდოდა რომელიც ამ ქსელის თვალსაზრისით არის ფერების შესაბამისი. ანუ თქვათ პირველი წითელი ფერის ალბათობა თუ არის სიტყვაზე 50%, ანუ 0.5 ყველა დანარჩენის ჯამიც უნდა იყოს 0.5 რომ ერთამდე ლამაზად შეივსოს. ხომ ასეა? ამიტომ ერთი რამე ცხადია, რომ ამ ნეირონის გამოსასვლელზე, ყველა ნეირონის გამოსასვლელზე რაღაცნაირად ამ ყველაფრის ნორმირებას თუ მოახდენთ ისეთნაირად, რომ მათი ჯამი ერთი სტოლი იყოს, ეს უკვე ზუსტად შეგვიძლია ალბათობებად განვიხილოთ და ასე ვთქვათ, მათემატიკური თვალსაზრისით უფრო მოხდენილი და ლამაზი იქნება საბოლოო პასუხის, ასე ვთქვათ, მიღების თვალსაზრისით. შეგვიძლია, რა თქმა უნდა, დავწეროთ ჩვენ ისეთი გარდაქმნა, რომელიც
ყველა გამომავალი ნეირონის გამოსასვლელს მოიცავს და ამ გარდაქმნის შედეგად ეს სიგნალები ისეთნაირად იქნება ნორმირებული, რომ ჯამი გამოვიდეს ერთი სტორი და სწორედ ამის დაწერას ვაპირებთ ეხლა. აინახეთ, აი ეს Y-ი, რომელიც აქ დავწერე, ეს არის ის Y-ი, რომელიც ნეირონიდან გამოდის. ოღონდ თუ დააკვირდებით, ის აქტივაციის ფუნქციაში აღარ არის გატარებული. რაღაზე გავატარო იმ აქტივაციის ფუნქციაში, რომელიც ადრე იყო, ან სიგნუმი, ან ლოგისტიკური ფუნქცია და სიგმოიდური, ან ჰიპერბოლური ტანგენსი. ამაზე აღარ ვიცვალებ, მაგრამ მაინც სანორმირებელი მაქვს ეს ყველაფერი და ავდგები და აქტივაციის ფუნქციას საერთოდ გამოვტოვებ, ანუ ეს Y-ი. ნახეთ, იგივე ფორმულა არის მიღებული X-ების ნამრავლი წონებზე და დამატებული ბაზისი და სხვათა შორის აქ ოდნავ სხვანაირი აღნიშვნები შემოგთავაზეთ. ნახეთ, წინა შემთხვევაში მე თეტას ვაკლებდი აქა, ესე იგი თეტას ვაკლებდი და ამ შემთხვევაში კი ვუმატებ ცვლადს. ამ აღნიშვნებსაც იყენებენ ხოლმე, იმ აღნიშვნებსაც იყენებენ პრინციპში, თუ გნებოთ ერთზე შევთანხმდეთ და მე სულ ერთი გამოვიყენებთ ხოლმე. ამ შემთხვევაში მაქვს, ესე იგი, ბეტას და ბეს დამატება ბაზის ეძახიან ამ ბეს. ანუ ეს არის ზუსტად ის ფუნქცია, რაც წინა სლაიდზე იყო გამოსახული, იმ განსხვავებით, რომ აქტივაციის ფუნქციაში აღარ ვატარებ ყველა, ასე ვთქვათ, კომპიუტერულ დროს აღარ ხარჯავ ამის გამოთვლაზე, იმიტომ რომ მაინც ეს ჩემი Y-ი უნდა ჩავსვა აი ამ გამოსახულებაში იმისთვის, რომ უკვე ეს ნორმირება გავაკეთო და გამოსასვლელი სიგნალები იყოს ალბათობა, ანუ მათი ჯამი გამოგვიდეს ერთი სტოლი და ამ ფუნქციას თუ დააკვირდებით, ადვილი ფუნქცია, იმიტომ რომ ქვემოთ არის ეხარისხათ ყველანაირი გამოსასვლელის ჯამები და ზემოთ კი არის ერთ-ერთი მათგანი, კერძოდ ის გამოსასვლელია აღებული, რომლის, ასე ვთქვათ, ნორმირებაც გვინდა ამ მომენტში. და რა თქმა უნდა, აქ რახან ქვემოთ გვაქვს ჯამი, ხო? ჩვენ მარტივად შეგვიძლია ასეთი შეფასება გავაკეთოთ. ყველა გამოსასვლელისთვის ეს ფორმულა რომ შევკრიბოთ, მნიშვნელი ყველასთვის ერთი და იგივე იქნება, მრიცხველში კი ზუსტად ის ჯამი დაждდება, რა ჯამიც გვაქვს მნიშვნელში და ერთმანეთს ესენი შეკვეცენ და გამოგვია 1. ანუ ფორმულა ისეთნაირად არის მოფიქრებული, რომ აი ნებისმიერი გამოსასვლელები სხვანაირი ფორმულითაც რო კონდეს და ანგარიშებული, ასეთი ნორმირების შემთხვევაში მოგცემენ 1-ს. უბრალოდ დავიმახსოვროთ, რომ აი ამ ფუნქციას ყოველგვარი აქტივაციის გარეშე დათვლილს, ოღონდ საბოლოო ჯამში softmax ფუნქციას ეძახიან და როგორც წესი კლასიკურად ნეირონული ქსელების ბოლო შრეზე softmax-ი გამოიყენება ხოლმე. უფრო რაღაც მიღებულია და აი ხა ჩვენ ნახავთ, რომ ასეთი ფუნქციით დათვლილი საბოლოო ჯამში ყველა პარამეტრი ცოტა უკეთესი გამოდის, ვიდრე უბრალოდ ცალ-ცალკე რომ დაგვეთვალა. და კერძოდ ნახოთ შემდგომი თემა, რომელზეც დღეს მინდოდა მესაუბრა, ეს გახლავთ cross entropy errors-ს ეძახიან, ანუ ისე ინგლისურად გამოვიყენოთ, სანამ ქართულად გვექნება ძალიან კარგი და შესატყვისი უკეთესი ტერმინი. ამაზეც თუ ვიფიქრებთ, კარგი იქნება. კონვოლუციურ შრეებს და ქსელებს თუ შეუსაბამებ ტერმინებს, ძალიან კარგი იქნება, სანამ არ გვაქვს გაჭირვებისა იყოს ისე კონვოლუციურები. ეხა მოდით ნახოთ შემდეგი რაღაცა. მე მინდა გავიხსენოთ წინა ლექციაზე ჩვენ როგორ ვცდილობდით რომ გვესწავლებინა სრულად შეერთებული ქსელისთვის. ესე იგი, რა გავაკეთეთ? ამ ქსელის შეცდომა გამოთვალეთ, შეცდომის ენერგია დავარქვით ამ პარამეტრს, ეს იყო რაღაც რიცხვი. ეს რიცხვი თუ დიდი იყო, ესე იგი, თვად კარგად ვერ გვისწავლებია, თუ პატარა იყო, ესე იგი, უკვე არაუშავს და ჩვენ ვცდილობდით რომ წონების სათანადო შერჩევით ეს რიცხვი ყოფილიყო მინიმალური. ესე იგი, ჩვენ ახლა საუბრობთ შეცდომის ენერგიაზე. შეცდომის ენერგიის გამოთვლის ფორმულაც ჩვენ წინაჯერზე ვნახეთ, იყო აი ასეთი ფორმულა. ფორმულას ვტოვებთ იგივენაირს. მე შეგახსენებთ აქ რა აღნიშვნებია შემოღებული. ეს, ესე იგი, YN
არის შეცდომა თითოეული სასწავლო ნიმუშისთვის. ენით გვქონდა გადანომრივი სასწავლო ნიმუშები და მათი გასაშუალოება უკვე ზოგად წარმოდგენას გვიქმნიდა მთლიანად სასწავლო სიმრავლეზე რამდენად კარგად აღზარდეთ ნეირონული ქსელი. ოღონდ ჩვენ გვქონდა გარკვეული ფორმულა, რითაც ჩვენ ვითვლიდით თითოეული სასწავლო ნიმუშისთვის აი ამ შეცდომას. და უმცირეს კვადრატთა მეთოდიც ვახსენეთ, ხომ? ეს იყო აი ესეთნაირი ფორმულა და ვაკვირდეთ წინაზე ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ. ფაქტობრივად ჩვენ ჯამი ვიპოვეთ თითოეული გამოსასვლელი ნეირონისთვის შეცდომა რაც იყო კვადრატებში რო ავიყვანდით, აი მათი ჯამი იყო ჩვენი შეფასება. უმცირეს კვადრატთა მეთოდსაც ამიტომ ეძახიან, ხოლო ეს ე რისი კვადრატებიც არის ე იყო რაც გვინდოდა რომ გამოსულიყო იმას გამოკლებული რაც სინამდვილეში მივიღეთ გამოსასვლელზე. ანუ ლოგიკურად კარგი მშვენიერი ფუნქცია არის, ამასაც იყენებენ, თუმცა აღმოჩნდა რომ ნეირონული ქსელებისთვის ცოტა სხვა ფუნქცია უფრო ეფექტური არის და მოდით ნახოთ კერძოდ რანაირად ითვლიან ამაზე უფრო ეფექტურად შეცდომას თითო სასწავლო ნიმუშისთვის. შეცდომას ითვლიან შემდეგი ფორმულის საშუალებით. თუ გნებავთ, გამოვიყენოთ ამ smartdaf-ის შესაძლებლობები და მე მინდა რომ ეს აღნიშნები გავიხსენოთ, რა არის, აი ვეთი რა მქონდა აღნიშნული, თუ არ ვთქვით წინაზეც მაინდამაინც ბევრი დრო არ დაგვრჩა რომ ეს აღნიშნები დაწვრილებით გაგვევლო, უბრალოდ ეს ფორმულები HR-ში რო არ დარჩეს, ამიტომ და ესე იგი, ეს მეთოდი აღმოჩნდა რომ უფრო ეფექტურია ვიდრე ის მეთოდი და თუ გამოსასვლელზე საერთოდ softmax-ს ავიღებთ, მაშინ ეს ფორმულა შეგვიძლია კიდე უფრო გავამარტივოთ და აი ასეთნაირად დავთვალოთ თითო სასწავლო ნიმუშისთვის შეცდომა. აღმოჩნდა რომ განმასობოთ ეფექტურია ყველა მოგვიგებს ამოცანისთვის თუ კონკრეტულად შეგვიძლია რამის ზოგადად აღმოჩნდა რომ უფრო მეტ შემთხვევებში სწავლების პროცესი არის უფრო სწრაფი თუ ჩვენ აი იქ გაწარმოება და რაღაცები რო თქვით იმაში აი ამ ფუნქციას ვიგულისხმობთ ანუ თუ აი ამ ფუნქციით თუ ამ ფუნქციით გამოთვლილი და აი ამ ფორმულით გამოთვლილი შეცდომის ენერგიის მინიმიზაციას დავაპირებთ აი ზუსტად აი ამასაც და ამასაც ეძახიან cross entropy error. ანუ cross entropy შეცდომას ეძახიან ასეთნაირად იანგარიშება. მოდი ზოგიერთი ფორმულა თუ გნებავთ აქ ქვე გავიხსენოთ ან თუ გნებავთ გადართვაც მე მგონი არ არის რთული. აი ქვედა ფორმულა ზედადან გამოდი. დამატებით ისე ახლა ის მოვდება კი ქვედა გამოდის. ზუსტად იუ დამატებით გარეშე ხდება. დიახ. პირველი ნაწილი არის იგივე, აი ფაქტობრივად არა გვაქვს ის მეორე ნაწილი. რატომ უნდა? თუ არ ვცდები, ესე გამოსასვლელი ფუნქცია თუ არის ის cross entropy ფუნქცია, თუ არ ვცდები, ეს ორი ფორმულა ერთი და იგივეს გვაძლევს. შეიძლება. თუ გნებავთ ჩავიხედოთ, რომ არ მოგატყუოთ. ეს უბრალოდ ვიცით თუ რავი გამოჩა და არა. საუბრობთ რაღაცა იდეალურ მომენტში უნდა მოვდეს, ხო? ანუ 1 - d დენჟის პროგრამა. ა პრინციპში ეს 1 - d არა, ეს ჩვეულებრივი გადაკვეთილი გადაკეთებს, გადაკეთებს, გადაკეთებს მინიმუმ პროგრამას. ესე იგი 1 - d ზე დაამრავლეთ ზედა ლოგარითმი და ლოგარითმის ისე გამოყოლით ლოგარითმი 1 - d-ის. და ჩვეულებრივი ალგებრული გადაკვეთილი მინიმუმ პროგრამას ქვედა ფორმულა იგივეა, რომ ჩვენ ქვედა ერთ-ერთი პარამეტრი გაანალიზოთ. კიდე 1 - d დენჟიური კიდე ლოგარითმი. სულ ხო, ესე cross entropy-ით აქედან ამას ვიღებ თუ არა, ცოტა ზეპირად მიჭრის, მაგრამ შეგვიძლია რა დავთვალოთ, იცით? ეს მართლაც, აი აქ ბუნებრივად მე მაგალითად ინტუიციურად ადვილად ხვდები, რომ ეს შეცდომას კარგად დამითვლის და ეს თუ დამითვლის, ხო? აი ამის თვალის გადევნებაც შეიძლება. ესე იგი, თუ ძალიან დიდი არის აი ეს შეცდომა D, ხო? ეს ბუნებრივია, D არის შეცდომა. მაშინ ბუნებრივია, რომ ეს წევრი მექნება დიდი და D თუ მიისწრაფის 0-ისკენ, მაშინ ესეც ფაქტობრივად შეცდომაც იქნება უფრო ახლოს 0-თან. ანუ
აი ხა გეტყვით ვერ არის, ვე არის აი ესეთი ფორმულა, ვე არის ყველაფერი რაც აქტივაციის ფუნქციამდე ხდება, ვე გახლავთ დავიღოთ ესა, ვე გახლავთ დიახ დიახ ესე იგი ჯამი x იური მოდით მაინც ასე რაღაც უდათ წერთ x იური w იური ამას ეს დამატებული b მოდით დღეს ამ b ტერმინებში ვიგულისხმოთ აი ეს არის ამ v-ში ნაგულისხმები ანუ გამოსასვლელი ანუ გამოსასვლელი დიახ იმ გამოსასვლელს ჩვენ y-ით როცა აღვნიშნავდით მაშინ თან გულისხმობდით რომ ამაზე კიდევ აქტივაციის ფუნქცია იყო მოდებული და ხო ესე იგი ჩვენ ხშირად შეიძლება ცოტათი შევცვალოთ ხოლმე ეს აღნიშნები ოღონდ მხოლოდ მაშინ თუ ეს სხვა აღნიშნებში აღრევას არ გამოიწვევს. ხანდახან შევცვლით ხოლმე ამ აღნიშნებს და ერთი რამის თქმა დამავიწყდა ეს ალბათ წინა სლაიდზე. აი მოდით ნახოთ ეს წინა სლაიდი. შე რატო გამომჩა? ხო, ამ softmax ფუნქციასაც აღნიშნავენ ხოლმე sigma სიმბოლოთი, ესე იგი. იმიტომ რომ ან softmax-ი იყენებენ, ან ლოგისტიკურ ფუნქციას, ორივეს ერთდროულად არასდროს იყენებენ და ამიტომ ეს აღნიშნები ერთმანეთში არირევა ხოლმე ამ ფუნქციასაც sigma-თი აღნიშნავენ და იმ softmax-საც და უბრალოდ წინასწარ ამბობენ, რომელს გულისხმობენ ხოლმე. კარგით. ეს cross entropy შეფასება აღმოჩნდა რომ უფრო ეფექტურია სწავლების პროცესში ვიდრე იყო აი ეს უმცირეს კვადრატთა მეთოდი რომელიც ისეთი ფრეიმისთვის რომ მეუსე ფრეიმისთვის არის ო ვერ გავიგე აი ხუთი ფერი იყო და ხუთი ფერი შეფასებაში ფაქსი კი ბატონო მეუსე ფერზე რეაქცია აქვს აუტი არა ამ პარამეტრი ო კარგი შეკითხვა არის კარგი შეკითხვა ჩვენ თუ თქვათ გვაქვს ხუთი ფერის ამოცნობის ამოცანა და ზუსტად ხუთი გამოსასვლელი გავაკეთეთ ხომ თუ არც ერთი ფერი არ არის მაშინ რა იქნება წესით სანამ softmax გარდაქმნას გამოვიყენებთ ხომ ჩვენ მივიღებთ ყველა რიცხვს რომელიც 0-თან ძალიან ახლოს არის და აი ამ softmax-ში თუ გავატარებთ ხო მივიღებთ ფაქტობრივად ერთი და იგივე რიცხვებს რომლის ჯამიც გამოგვდის ერთი. ამ შემთხვევაში softmax-ი ჩვენ იმ ინფორმაციას დაგვიკარგავს, რომ არც ერთმა კარგად არ ამოიცნო. ამ ინფორმაციას ის დაგვიკარგავს. თუ ჩვენ არ გვინდა ესეთი რამის გაკეთება და თუ ჩვენ გვინდა რომ ცალკე ვიღაცამ გვაცნობოს, რომ ამათმა კი ამოიცნეს, მაგრამ თან არც ერთი დარწმუნებული არ არის, მაშინ კეთილი უნდა ვინებოთ. კიდევ მეექვსე გამოსასვლელი უნდა გავაკეთოთ, რომელიც ასე ვთქვათ, რაღაც მხოლოდ მაშინ თუმცა ეს ფეხი მაინც შედარებით კი დამაგებითი კი და საერთაშორისო ეხლა ეს ასეთი ის მომივიდა შეიძლება გაკეთდეს ერთი დამატებითი გამოსასვლელი და აი როგორი ფუნქცია შეიძლება დაიწეროს იცი ეს მათემატიკურად არ იქნება რთული დასაწერი აი თუ გარდაქმნა პირდაპირ softmax-ი კი არ იყოს იყოს softmax-ი და პლუს დამატებითი ფეხი, დამატებითი რიცხვიც დავაგენერიროთ და ეს softmax-ამდე რა რიცხვებიც ქონდა თუ ყველა 0-თან არის ახლოს, ხომ? შემოვიღოთ კიდე დამატებითი ფეხიც, რომელიც 1-თან ახლოს იქნება და ესენი ისევ 0-თან ახლოს დარჩებიან და ისეთი softmax-ი იყოს. მე მგონი არ უნდა იყოს ურიგო, აი ესეთი გარდაქმნა ჩვენ რომ მოვიფიქროთ და მე გთავაზობთ ეს ალბათ ძალიან რთული არ იქნება, აი ჩემ თავსაც და თქვენს დავალებათ მოდით დავისახოთ ასეთი ფუნქციის დაწერა. ესე იგი, გვაქვს გამოსასვლელები
და ამოცანა იყოს ასეთი, რომ ყველა გამოსასვლელი თუ ნულთან ახლოს არის, ეს იმას ნიშნავს, რომ დამატებით ინფორმაციასაც გვაწვდის ეს ქსელი, რომ არც ერთი არ არის პასუხი. გვქონდეს გარდაქმნა, რომელიც ამ n გამოსასვლელიდან ისევ n გამოსასვლელს მიიღებს n გამოსასვლელს. და მუღამი ის იქნება, რომ ისევ ნულთან ახლოს იყოს ეს პასუხები და n პლუს მე-1 გამოსასვლელი იყოს n-თან ახლოს და თან ნორმირებული იყოს ეს ყველაფერი და რაღაც სახელით უგნებავ დავარქვათ ამ ფუნქციასაც. ეს threshold-ი იყოს, თქვათ 0.3-ზე მეტია ის, რასაც არსებობს. კი. მაგლებია ის. ანუ ქონდეს რაღაც პარამეტრი ამ გარდაქმნას, რომლის დარეგულირებითაც ჩვენ ამ ზღურბლს დავარეგულირებთ, კი ბატონო, ესეც კარგი ის იქნება, ასე ვთქვათ, დახმარება ამ ფორმულის მოსაფიქრებლად. აი პრინციპში ამ ორ ტექნიკურ საქმეზე მინდოდა დღეს გვესაუბრა, მეტი ასე ვთქვათ, აი ეს ნაწილი მაინც მეკავებდი რა, ის თვითონ იეზე რომ დავდივართ ენამდე, ეს მისალ შემოკლები ფორმულაზე გადავდოთ. აი რამ გამოიწვია ამის ეფექტურობა უკვე რა, ამის ნაწილი ფაქტია რომ რაღაც ნოლდება. დიახ. მეორე ნაწილი კი. აი მაგის გამონების შემთხვევაში ვერ ვთქვი, ბოლ რა ხდება? ან რამე იდეალოს ვიღებთ? ო, გეტყვი, ესე იგი, რამ გამოიწვია? პირველი ნაწილი გაგუნდა. კი. ერთი გამოგასაგებია, რომ ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვათ. კი. ერთთან მიახლოებით. დიახ. ან საერთოდ არ. კი, ანუ საზღურები კარგია, იმას ვატყობთ და ანუ საზღურებში ესეც კარგია, ისიც კარგია და რითი ჯობია ეს იმას, ხომ მე როგორც წამიკითხავს სწავლების დროს ისეთნაირად გამოდის რომ ნაზრდი თითოეულ ბიჯზე, როდესაც ეს ბიჯი როდესაც დელტა არის შესამცირებელი, ამ ფორმულას უფრო დიდი ნაზრდი გამოსდის და უფრო ჩქარა ხდება კრებადობის პროცესი. ასე ვთქვათ, მე ინტუიციურად სიმართლე რომ გითხრათ, შეიძლება ამ წუთში ასე გამიჭirdes დასაბუთება, რომ აი ეს უფრო დიდი იქნება შუალედურ შემთხვევებში ვიდრე ამ ფორმულით გამოთვლილი, მაგრამ როგორც ჩანს ასე არის და პრინციპში შეგვიძლია ვნახოთ და წავიკითხოთ ამის შესახებაც. დიახ, უფრო კრებადობა, ესე იგი მინიმუმის წერტილის მიკვლევა უფრო ჩქარა ხდება, უფრო ცოტა ნაბიჯი ხდება თურმე ამ ფორმულის საშუალებით. დიახ, ამ მარჯვენა ფორმულების საშუალებით. ზოგადად ესეც და ესეც ამოჩნდა რომ უკეთესია. ესე იგი ნეირონული ქსელის სწავლებისას არსებობს კიდევ უამრავი ნიუანსი, რომელსაც ითვალისწინებენ და რომელიც უკეთეს შედეგს იძლევა სწავლების თვალსაზრისით. მაგალითად, აი ასეთ შემთხვევებში შეიძლება მოხდეს ის, რომ ძალიან კარგად ისწავლოს ნეირონულმა ქსელმა მიცემული სასწავლო ნიმუშები, თუმცა ჩვენთვის აღმოჩნდეს ესე იგი გამოუსადეგარი, იმიტომ რომ ვერ განაზოგადოს ეს მისი ცოდნა და სხვა ანალოგიურ ნიმუშებზე აბსოლუტურად განსხვავებული პასუხი მოგცეს. ამის საწინააღმდეგოდ არსებობს გარკვეული მეთოდები და მე როგორც ვიცი, დღეს ლევანს აქვს დაგეგმილი გარკვეულ ამ მეთოდებზე რომ გვესაუბროს და დღეს ამით დავამთავრებ, თუმცა ამ ნახატზეც რაღაც კომენტარს გავაკეთებ მოტივაციისთვის, რომ გქონდეს ძალიან საინტერესო ნახატი არის ეს. ახერხებენ იმას, რომ ნეირონულ ქსელს შეასწავლონ მხატვრის სტილი. მაგალითად, აი ასეთი სტილის ნახატები და ნეირონული ქსელი სწავლობს მხატვრის სტილს და მეორე ჩვენ მიერ გადაღებულ სურათს ის დაგვიხატავს ხოლმე ამ სტილში და როგორც აკვირდებით, ეს ნახატი არ არის ტრივიალური ნახატი, ეს არ არის რაღაც მარტივი გარდაქმნით მიღებული, თითქოს მართლაც არის მხატვრის სულისკვეთებით დახატული და ეს არ არის ხელით დახატული ნახატი. აი ნეირონულ ქსელებმა ასეთი თვისებები შეიძინა და ასე ვთქვათ, მე მაგალითად რომ უყურებ ხოლმე, უფრო მეტი мотиваცია მიჩნდება, რომ თვითონ გავაკეთო აი ამ ტიპის პროგრამები, რომელსაც ასეთი თვისებები უკვე ექნება შეძენილი. მადლობთ ყურადღებისთვის.